პავლე მოციქულისა წიგნი რომაელთა მიმართ, თავი მე-16. შეგკვედრებ თქვენ ფიბეს დასა ჩვენსა, რომელი კი არს მსახურ ეკლესიისა მის კენქრელთაისა. რაითა იგი შეიწყნაროთ უფლისა მიერ ღირსად წმინდათა და თანად აუდექით მას, რომელიცა რაიმე საქმე უხმდეს თქვენგან და რამეთუ იგიცა მრავალთა თანა მდგომ ექმნა და თვით მეცა. კითხვაი არქორთ პრისკილას და აყვილას თანაშემწეთა ჩემთა ქრისტე იესოს მიერ, რომელთა იგი სულისა ჩემისათვის ქედნი მათნი წარუპყრეს, რომელთა და არა მე ხოლო მადლერ ვარ, არამედ ყოველნი ეკლესიანი წარმართთანი და სახლად კრებულნი მათნი. კითხვაი არქოთ ეპენეტოს, საყვარელსა ჩემსა, რომელი კი არს პირველი ნაყოფი აქაისაი ქრისტეს მიმართ. კითხვაი არქოთ მარიამს, რომელი იგი ფრიად დაშვერა თქვენდა მიმართ. კითხვაი არქოთ ანდრონიკეს და იუნიანს, ნათესავთა ჩემთა და თანატყვეთა ჩემთა, რომელნი არიან შესწავებულ მოციქულთა შორის, რომელნი ჩემსაცა წინაითცა იყვნეს ქრისტეს მიერ. კითხვაი არქოთ ამპლიას, საყვარელსა ჩემსა უფლისა მიერ. კითხვაი არქოთ ურბანოს, თანაშემწესა ჩვენსა ქრისტეს მიერ და სტაქეს, საყვარელსა ჩემსა. კითხვაი არქოთ აპელეს, რჩეულსა ქრისტეს მიერ. კითხვაი არქოთ არისტუველეს განთა მათ. კითხვაი არქოთ ეროდიონს, ნათესავსა ჩემსა. კითხვაი არქოთ ნარკისიოსაგანთა მათ უფლისა მიერ. კითხვაი არქოთ ტრიფენას და ტრიფოსას, რომელნი მაშვრალ არიან უფლისა მიერ. კითხვაი არქოთ პერსიდას საყვარელსა, რომელი ფრიად დაშვარო უფლისა მიერ. კითხვაი არქოთ რუფოს, რჩეულსა უფლისა მიერ და დედასა მისსა და ჩემსა. კითხვაი არქოთ ასინკრიტეს, ფლეგონს, ერმეს, პატრობას, ერმის და მათთანა მათ ძმათა. კითხვაი არქოთ ფილოლოგეს და იულიას, ნირეას და დასა მისსა და ოლიმპას და მათთანა მათ ყოველთა წმინდათა. მოიკითხევდით ურთიერთარსს ამ ბორის ყოფითა წმინდითა, გიკითხვენ თქვენ ეკლესიანი ქრისტესნი. გლოცავ ძმანო ეკრძალებოდეთ მათგან, რომელნი იგი წვალებასა და საცდურსა იქმან გარე შემის მოძღვრებისა, რომელი თქვენ გისწავიეს და განეშორენით მათგან, რამეთუ ეგ ვითარნი იგი უფალსა ჩვენსა იესო ქრისტესა არა ჰმონებენ, არამედ თვისა მუცელსა და ტკბილად მეტყველებითა მით და კურთხევითა აცდუნიან გულნი უმანკოთანი. რამეთუ თქვენი ეგე მორჩილებაი ყოველთა მიმართ განთქმულ არს, მიხარის უკვე თქვენთვის და მნებავს თქვენი, რაითა ბრძენ იყვენით კეთილისათვის და უმანკო ბოროტისათვის. ხოლო ღმერთმა მშვიდობისა მან შემოსწრე ნეშმაკი ქვეშეფეხთა თქვენთა ადრე. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი თქვენ ყოველთა თანა. გიკითხვენ თქვენ ტიმოთე, შემწე ჩემი და ლუკიოს და იასონ, სოსიპატროს ნათესავნი ჩემი. გიკითხავ თქვენ მე ტერტიოს, რომელმან დავწერე წიგნი ესე უფლისა მიერ. გიკითხავს თქვენ გაიოს მესტუმრე ჩემი და ყოვლის ეკლესიისაი. გიკითხავს თქვენ ერასტოს მნე ქალაქისაი და კვარტოს ძმაი. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი თქვენ ყოველთა თანა. ამინ.